რამდენი ხანია ვინც არ გადამიღია, ანუ არ ვიცი, არ მინახავს, მაგრამ რამდენიმე თვე არ გადამიღია. ბოლო ვიდეო იყო მეგონი ჩინურ Brawl Stars-ს ვთამაშობდი. და ეხლა დაგიბრუნდით და ერთი რაღაცა თეორია მაქვს, რომ Brawl Stars-ი ბოტებითაა შემოვსებული. ეხლა თქვენ იტყვით, ო გიო, ისა მთლიანი Brawl Stars-ი შემოვსებულია იმითიო და სწორია, ანუ ზოგ ამ რაღაცა აპლიკაციებს ხმარობენ, მაგრამ ზოგ აპლიკაციებს ხმარობენ, აი რაღაცა რა ქვია იმებს, ავტოკლიკერი, ანუ რაღაც ესე რო აწვიმიან და რო არიან AFK, ანუ რო არ თამაშობენ და ვინ ტრეინერები, მაგრამ ეს უფრო უარესია. ანუ ეს ვაფშე შეიძლება Supercell-მა აიღო და ბოტები ჩასვა. ანუ Supercell-ისგან გამოგონილები არიან. აი ეს ორი. აი გითხრა საიდან მომაგონდა ეგ თეორია, აი ეს მეორე თამაშიდან, აი ესა. რო დავაჭირე. კაი, ჩემი თიმეითი არ იყო. ერთ-ერთი არ იყო ჩემი თიმეითი, იმიტომ რომ ძალიან კარგად თამაშობდა. Star player-ი იყო. კაი, ესეთი რაღაცა მაქვს, ანუ თუ ვიტყვი მერე აი, კაი, ვიტყვი. ესეთი აი უყურე, როგორ უნდა გაიგოთ? აი ესენი იყვნენ, აი უყურე ესა, ესა, ესა და ესა. და ეხლა გასწავლით როგორ უნდა გაიგოთ რომ ბოტები არიან, ანუ რა ჩემი თეორია და იმა. ანუ აქ უყურე რო დავაწვევი, ეს იყო ისა, რა ქვია, ყველაზე მაგარი ბოტი. ანუ ეს იყო ბოტი და ესაა თამაში, უყურე. ძალიან მაგარი სკინი ყავთ, ან სტუს, რა ქვია იმას, თოვლის ბაბუის სტუ ყავთ. 1024-ია გამოგონილი, 54 ბრავლერი ყავთ და ძალიან ბევრი თასები აქვთ. და კიდევ ისა უცხო ენის, უცხო ენა აქვთ. და ეხლა თქვენ იტყვით, ეგ რა შუაშია გიო, ეგ მეც მიწერია ქართულად, რავი, გიორგი, ან ვახ, ახ კიდევ ამ რაღაცა წაიწე. რომ ანდრია ან რაღაცა ეგ ქართულად მაწერია მე, მაგრამ ეს სხვანაირია. ზოგ უყურე, ეხლა ეს ამაზე ძალიან მაგარი სკინი ელ პრიმოსი, ანუ გულების ელ პრიმოა, 41 ბრავლერი, 2024-ში გამოგონილი და ძალიან ბევრი თასები, ხო. და უცხო ენა აქვთ კიდე. ანუ არ გამოდის? და ესაა კიდე მეორე. ანუ ეს ვიცი, ან ვიცი რომ არაა ქართული, მაგრამ უყურე ადრიჯა. ანუ სხვა ქვეყნისაა. და უყურე 2024-ში გამოგონილი ძალიან ბევრი თასი აქვს და 40 ბრავლერი ყავთ და კიდე ედგარის ძალიან მაგარი სკინი. ეხლა თქვენ იტყვით და ეხლა გიხსნით ყველაფერს. ჩემი აზრით, ვისაც 40 ბრავლერი აქვს, ანუ 59 თასამდე ნიშნავს, რომ ბოტია, იმიტომ რომ უყურე გაიცა ეხლა უყურე ამ თამაშზე გადავიდეთ. ყავს. ეს არ იყო ბოტი, ეს AFK იყო და არ ვიცი რატო. კიდე აი ესა ჩემი თიმეითი 53. ანუ ეს არ იყო ბოტი. მეგონი იყო, არ ვიცი რა. არა, ეს 2023-შია გამოგონილი. ანუ ვინც 2024-შია გამოგონილი, ისაა ბოტი. ანუ ხო, თქვენ იტყვით. მე ახლა დავიწყე და ისეთი მაგარი ვარ Brawl Stars-ში, კაი ხო გაჩ. შეიძლება დაგიკარგა იქაუთი. კაი, ეხლა ჩემი ესა Star Player 38 ბრავლერი ყავს. ანუ ძალიან ბევრი თასი აქვს, მაგრამ აუ ჩემი კაი რომ გამოვედი. Do not run away. 2023-ს აქვს გამოკეთებული. ანუ ესაა ნამდვილი ადამიანი და ნამდვილ ადამიანს ვთამაშობ. მაგრამ ესა და ესა იყვნენ ბოტები და თქვენ იტყვით, აი თუ ბოტია, აბა განახე თამაში. განახებთ, აი, ეხლა ყურეთ. ჯერ პირველს განახებთ. ეს იყო თამაში. და ეხლა ნახეთ, გაიგებთ რომ ბოტები იყვნენ. აი რა შვებოდნენ. კაი, მე ვარ შეიძლება ბოტი და ბოტი ვათამაშე. ისე იტანდნენ რომ აი მე ეგრე ვერ გავიტან. ეხლა ეგ რა აი როგორ დააცინე. აი უნდა გამიცინე. როგორ უნდა გააცინო. კაი, ეგ არა. მაგრამ ეს სუპერი. კაი, ხო გაიქცა შეიძლება. ეხლა ისე ძალიან არა, ეგ არაფერი. ხო, ეხლა ეს ხო აიქცა. Goal! გადაიქცე მაყურე. ესე ეხლა აიღო და აი. უყურე. არა, შენ ხო ეგ არა არა ეს მოსვლია, უყურე. აი მე დავიწყე რა. და ეხლა უყურე აი. ეხლა უყურე. აი ხო ეგ წაცნია ეგ მე. აი ეს როგორ დააცნია. როგორ მე გადავები? ცუდია მაგრამ. აი ეს რო დაიწყო, იმიტომ შემდეგ. არა, ისე თამაშობ, ეგ ჩემი დედა ხო მაგრამ ეგ რა აი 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 ეგ იყო. აი ეგ რა იყო? დაიცა გადავახურე. ეგ რა იყო? ამას მოახვედა და ვერც გაიტანა. რა არის ეგა? ბოტია უკვე, გავიგეთ რომ ბოტია. და ნუ წყოენა აქვს ეგ გაგებია. უყურე მე გავიტანე აქ. მაგრამ ისინი უფრო ისეთ გააკეთეს რომ ვერ გაიტანეს. შეიძლება ისა და რაღაცა დახვეწა დავიწყო. და ამას დაიჭირა. ისე შემოდნენ რომ უნდოდათ რომ არ მოიგოთ. ამას მე ვერ ავაცნებდი. აი ახლა ვეღარ ვთამაშობ, იმიტომ აი უყურე, მერე აქ დამთავრდა დრო მე მგონი. მეცა მე მგონი იმ დროს ის აკეთებდნენ რომ ვიჭერდი მე, ანუ აი ეხლა აი ესე იყვნენ, აი აუ მოდი ის რა ვქი, აი გამოჩი და დავარტყავთ. ეგრე აკეთებდნენ მე პირიქით ისა სანამ გამოვიდოდა ეგრევე დავარტყავდი დაიცა. ეხლა მეორე კლიპი. აი ესა. ანუ ეს იგივეს არ აკეთებდნენ, მაგრამ ანუ იგივე არის, რასაც ვამბობ. ანუ უყურე, გოლდი გაქვთ. აი ეს რაში არ მეყვა. ეს აი ეს მე კიდე გაშეშნა. უყურე, დაიცა. აი რას აკეთებდნენ? ავიღებ ბურთს და შეიძლება ისა რა ქვია რაღაცას თვითონ გავაკეთებ. გაიტანა, გავიტანე კიდე. ეხლა უყურე. აი ხო, თავის რაღაც თავის რაღაც აკეთებს, მაგრამ აი ეხლა უყურე. Let's settle this beef. აი აქაც ვერ გაიტანა, მაგრამ აი ეს მგონია რომ ბოტია, უყურე. Victory! მარტო ორჯერ აკეთებს. კაი, ეგ არ იყო ბოტი ბოდიშით, მაგრამ მგონია, აი დარწმუნებული არ ვარ და მგონია რომ ბოტია. ანუ თუ ეგრე შეგვხვდებათ, შეიძლება ესე გაიხსენეთ რომ შეიძლება ბოტია. არ შეიძლება ძალიან ცუდი ისა რა ქვია, ანუ უყურე, დაიცა. დაიცა. სად არის? აი დაჩი, ჩემი დეიდა. Say a prayer for the world. 2024, მეორე თასი აქვს, მაგრამ ძალიან მაგარი სკინი აქვს დაიცა. თქვენ იცით ეხლა, ეგ ბოტია? არა, იმიტომ რომ ჩემ გვერდზე ზის. უბრალოდ მე ვეთამაშები ზოგჯერ და თასებს უგროვებ. ანუ ხო, ხო არის, რომ ვეხმარები. ზოგჯერ ვეხმარები და ახალს ვუხშენ. კაი, უყურე, ანუ ისე გავუკეთე, რომ ისა ვაფშე გამასწრო მე მგონი. ხო, გამასწრო. აი უყურე, გამასწრო. ზემო აი 18 არის და მე მე-20 ვარ. გამასწრო მეგობრებო. კაი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამომიწერეთ თავში და გემშვიდობით, აბა ჰედამო. ნახვამდის და თუ ეგრე ვიღაცამ გააკეთა, შეიძლება ბოტია ან ვიღაცა ცუდი ბრავლერი. კაი, ნახვამდის.